ავღნიშნო, რომ ნებისმიერი შეერთება იწვევს იმას, რომ იკარგება კადრი, გადინება ხდება კადრების აუცილებლად და სტუდენტებს, აი ჩვენ სტუდენტებს ძალიან დემორალიზებულები არიან ეხლა. უყურეთ, ფაქტიურად ვიქრობენ უნივერსიტეტს. სტუ და ტექნიკური უნივერსიტეტი არ არის მარტო სახელწოდება. ეს არის ბრენდი, რომელსაც ასწლოვანი ისტორია აქვს უკან და ამითი მოვდივართ, ეს გვიმაგრებს ზურგს და გვაძლევს მომავლის იმედს და რწმენას და საერთაშორისო ურთიერთობებში, როდესაც ვახსენებთ, რომ ჩვენ ვართ ნებისმიერი ქვეყანაში, როდესაც იგებენ, რომ შენ ხარ 100 წლის უნივერსიტეტის წარმომადგენელი, იქ უფრო ურთიერთობები გაცილებით ადვილდება, მარტივდება და ძალიან მნიშვნელოვანი ხდება. ეს არ ეხება მხოლოდ სამეცნიერო ურთიერთობებს, ეს ეხება საინჟინრო, ტექნოლოგიურ, ინდუსტრიულ ურთიერთობებს. აი საქართველოში შემოსული ძალიან ბევრი საერთაშორისო ბრენდი მხოლოდ იმიტომ თანამშრომლობს ჩვენთან და იმიტომ ცდილობს ჩვენი უნივერსიტეტი წაიყვანოს ერთ-ერთი პირობა, მხოლოდ მაგიტომ არა, ერთ-ერთი პირობა არის ის, რომ როდესაც ისინი იგებენ, რომ ჩვენ ვართ 100 წლის უნივერსიტეტი. 104 უფრო თუ გადავაბიჯეთ მეორე საუკუნეში შევედით უკვე და ამ უნივერსიტეტის ამ ქუდის ქვეშ დაკარგვა, როგორ შეიძლება, ეს არის დანაშაული ჩვენი როგორც სახელმწიფოს მიმართ, საქართველოს სახელმწიფოს მიმართ, ჩვენი აწმყოსი და მომავალი თაობის მიმართ და რატომ არის საჭირო აი ამ უნივერსიტეტის გაქრობა, რომ აღარ არსებობდეს ტექნიკური უნივერსიტეტი, აი ამის ახსნას ვერ ვიღებთ. მესმის. ხო, ანუ მაგიტომ ვთქვი, ვერ გავიგეთ თქო ვერავინ, თქვენ მით უმეტეს რომ ვერ იგებთ. ფიქრია დაასრულეთ და სტუდენტებთან მინდა ეხლა რომ.